Ой, деда, отчему? Араугулебел коэри и гисазе пуро упрос ковелта на тесавта меохе биташени та маттвис. Картлист хоуре бисмихедуи там ситро бит ми марта деда хтисас зеца дамаглебул мамац ховарма картуэли эрише сахе. Иверта модгма ойла кристес мокваре эрис мисгавсад упли срче улхал хадикца. Ам сикварулис нишнат ирвел саукунешиве чуэн маэрма зецит ксовили кварти упли сами иго. Эртияни, тлияни да дауна цевребели. Нишнади мисаром меоред мосуламде сазе пуруэри мисти ахши шенахули квартис мисгавсад эртияни, тлияни да дауна цевребели унда дарченили хо туки кристияно бастай цавда. Атеул томе баткцеули картули этноси кристешобамде сами отхи саукунитадре упалма эртера дакция эромнули сахолмципос да арсебет. Эртиян картли сахолмципос картли самепос холо уцхоэлеби Иберияс уцодебдне. Сакартвелу саму цикулу эклесии цминда мамеби уцхуэлса эклесио могвацета дарад хутисмшоблис цилхуэдриерис цинабрэпс цнобис цадили те дзиэпне. Мартлац чуэн картвелеби ромултан атесавта швилни варт. Чуэнэ пирвэль цинабрэпи шэцахэп. Арис титон цминда цэрлшицки цнобэби. Библия ахсэнэпс чуэн цинабрэпс тубалста мосокс. Амет чуен ткому да варт амакне, имитору Библия залзе бевре халхис цинапрепс арасахелевс, маграм асахелевс, картольта цинапрепс. Йосеф Флавиус ертерти удидеси историкоси, ромали спирол саукунеши могоцеобда, церс ром, Ибереби ариан Тубалис цеби, ану Тубалис еган цармашобили халхи арис Ибереби. Вин ико Тубали, Тубали ико Иапетис це. Чуэн вицит ром, цминда цэрлши, арис генеалогия гадмацэмули, титон кацобриобиса. Царгуны шемдгом, гадарча эртадэрти адамияни, эсико Ноэ, масхауда сами важи, сэми, ками да Иапети, да сами важис гамравлеби шедегад, чамокалибда соплиос койла халхидам, соплиос койла эри. Да мат шорис иго рогорскуит Иапети, Иапетис зе иго сорет Мосоки да Тубали, ромлисганац ариан цармушобили картвелеби. Иапетискан картвелта цармомавлобас моцмобс картлис цховребац. Чуэни умтавреси, эромнули сицминдис харисхамде амаглебули цигни. Миси концепциис танахмат картвели эри сакартвелос мицацгалзе чамокалибда. Картвел томта этнаркеби иконен картлоси да миси дзени. Мати цинапари таргамосики самхретис куэгнидан чамосахлда амир Кавказияши. Эзекиели განსაკუთრებით ბევრს წერს Тубалისა და Мосокის შესახებ. Ეს ამბობს ასეთ რაიმეს, რომ ღვთის რჩეულმა ერმა, ისრაელის ერმა, დაუშვა მძიმე შეცდომები, იმით რომ შეცოდა წინაშე ღვთისა და ბევრჯერ, ესე იგი, სხვა ღმერთები აერჩია თავის ღმერთად, და ეს იყო უდიდესი ცოდვა, ამიტომაც უნდა დაშლილიყო ისრაელის ხალხი. Магра мамбопс ис ром даишчеба ара марто Исраилис халхи, ара ме даишчебиан мис гаршемо цховреби халхебиц. Упар сурс ара мати даишча ам пирдапири мишнолобит, ара ме сурс ром мат шеймецнон эрти гмерти, ану исини икунен эрти чешмарти гмерти ис тагуанис мцемлеби, ай ямистис ико ес сашчелеби. Ром да мартлац ис чамотлис то ромали халхеби даишчебеден. Кола цинасарметқолеба ахсулда, განსაკუთრებით ეგვიპტის მიმართ ахсулда, цинасарметқолеба диди ძლიერი და დიადი ეგვიპტიდან დარჩა ძალზე დასუსტებული ეგვიპტე, რომელიც მერე ალექსანდრე მაკედონელმა დაიპყრო. ასევე სხვა ხალხების მიმართ, მათ შორის როგორც ვთქვი, Тубалис და Мосокс, ეს იყო ერთი ძლიერი ხალხი, ისინი Тубалис და Мосокис ხალხები ცხოვრობდნენ Тигросის და Евфратის სათავეებში, ეს არის ვანის ტბასთან ახლოს, საქართველოსთან ძალზე ახლოს. Ჩრდილოეთის სხვა ხალხთა მსგავსად დაეცა მეშეკი და Тубали. წინასწარმეტყველი ეზეკიელი მათ სხვა ჩრდილოელ ხალხებთან ერთად ასახელებს, რომელნიც ცოდვათა გამო დაიშჯებიან. მეშეკისა და Тубалис ძველი დიდებისაგან დაცემა და უმნიშვნელო ტომად ქცევა შეუმჩნეველი არც მეოცე საუკუნის ისტორიკოსებს დარჩენიათ. ივანე ჯავახიშვილი წერს, რომ მეოთხე საუკუნეში პირველ ქართველთა დიდებულება, მათი სახელმწიფოები, ქალაქები, კულტურის ბრწყინვალება აჩრდილად იქცა. Უკვე მეოთხე საუკუნეში ქრისტეს შობამდე ქართველთა ძველი დიდება მეზობლებს თუ ახსოვდათ. თუმცა კი მათი სახსენებელი უფალმა არ გააქრო. Тубалисა და Мосокის ხალხი რამდენიმე ნაკადად დაიძრა კავკასიისკენ, სადაც ეგულებოდა სახელგანთქმული კოლხეთი, სახელმწიფოებრივი გაერთიანება თავისი მონათესავე ქართული ტომებისა. როგორც ჩანს, ეს Тубалис და Мосокის ხალხები
შეერივნენ კოლხეთის ხალხს და ეს იყო ერთი ხალხი, ერთი ეთნოსი. კოლხეთი იყო ძალზე ძლიერი სახელმწიფო, ძლიერი ქვეყანა, დასახლებული ჩვენი ხალხით, ჩვენი ერით და საბოლოო ჯამში უკვე ჩვენი მემატიანები ამბობენ, რომ აქ ჩამოყალიბდა სახელმწიფო არიან ქართლისა, სამხრეთიდან ისინი წამოვიდნენ უფრო ჩრდილოეთით, და არიან ქართლის სახელმწიფოში უკვე ეს ერთიანი ხალხი ქართველებისა არსებობს. წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის ისტორიკოსი ბერი არსენი ამბობს, ჩვენ ქართველნი შვილნი ვართ მათ არიან ქართლით გადმოსულთანი და ენა იმათი ვუწყით. არიან ქართლით გამოსული ხალხი ქრისტეშობამდე დასახლებულა დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოში ალექსანდრე მაკედონელის მიერ, რომელმაც იწყო შენებად ქვეყანასა ჩვენ სახოლო თანახვა აზოვე, ძე არიან ქართველთა მეფეთა და მისცა ქვეყანა ესე ჩვენი სამეუფოდ და სამკვიდრებელად და გაუჩინა საზღვარი ჰერეთი და ეგრის წყალი, სომხითი და მთაი ცროლისაი. ერთიანი ქართული სახელმწიფოს დასავლეთის საზღვარი ყოფილა ეგრისის წყალი, დღევანდელი ბედიის ტერიტორია აფხაზეთში, ხოლო აღმოსავლეთისა კი მთა ცროლისა, დღევანდელი ხევსურეთი. აზონი სასტიკი და სისხლიანი კაცი ყოფილა. მას ქართველთათვის იარაღის ტარების უფლებაც კი არ დაურთავს და ყოფილა ჭირი დიდი ნათესავსაზე და ქართველთასა. ამ დროს ჩვენთან ადგილობრივი დიდებულებიც არსებობდნენ, რომელთაც მიუჩნევიათ, რომ მათი დინასტიური შტო იმსახურებდა სამეფო ტახტს. სწორედ ასეთ ვითარებაში გამოჩნდა ფარნავაზი, ქართველთა განმანთავისუფლებელი. ლეონტი მროველი ფარნავაზის ამბის გადმოცემისას წერს, რომ იგი იყო მამულად ქართლელი, ნათესავი უფლოსი, მცხეთოსის ძისა. მისი გენეოლოგია ასეთია: ქართლოს, მცხეთოს, უფლოს, ფარნავაზ. როგორც მემატიანე მოგვითხრობს, ეს იყო კაცი გონიერი, მხედარი შემართებული და მონადირე სახელოვანი. ერთხელ სიზმარი იხილა, უკაცური სახლიდან გასვლას ლამობდა, მაგრამ არ შეეძლო. მაშინ სარკმლიდან მზისხივი შემოვიდა, წელზე შემოერტყა, გაიზიდა და სარკმლიდან გაიყვანა. შემდეგ მზე დადაბლდა და ფარნავაზი მისხივს ხელით შეეხო, ცვარი მოხოცა და პირზე იწხო. იმ დღეებში სანადირო წასული დიღმის ველზე ირმებს გაეკიდა, სტორცნა ის არის, კრა ირემს და დასცა ერთი კლდის ძირას. ამასობაში გაწვიმდა და ფარნავაზმაც ამ კლდის ძირში ამოქოლილი გამოქვაბული შენიშნა. ახლოს მივიდა, გამოარღვია კარი და შიგ შესულმა მიუწვდომელი განძი იხილა. ის რაც შემდგომ მოხდა, ნათლად მეტყველებს იმაზე, თუ რა ძლიერი იყო იმ უძველეს დროსვე, ქრისტეშობამდე ასწლეულებით ადრე, ჩვენი წინაპრების ეროვნული ერთიანობის გრძნობა. როგორ ჰქონდათ ქართველ ტომებს შენარჩუნებული ეთნიკური ერთიანობის სიმძაფრე. ფარნავაზი შიკრიკს აგზავნის ეგრისის დასავლურ ქართულის აერისთავოს მეთაურთან ქუჯისთან და მომხდარს აცნობს. ამ ამბით გახარებული ქუჯი კი შეუთვლის: ახსდეგ და მოვედ ჩემთანა და ნუშურობ ხვასტაგსა შენსა. ხვასტაგითა შენითა განგიმრავლნე სპანი შენი, ვიდრე გამოჩნდეთ მტრად აზონისა, მაშინ განიხარონ ყოველთა ქართველთა. ამ პასუხის შემდეგ ეგრისში დიდი სიხარულით ჩასულ ფარნავას ქუჯი ასეთი სიტყვებით მიეგებება: შენ ხარ შვილ თავთა მათ ქართლისად და შენ გმართებს უფლობა ჩვენი, შენ ხარ უფალი ჩვენი და მე მონა შენი. რატომ უნდა ყოფილიყო ფარნავაზი უფალი ქუჯისა და დასავლეთ საქართველოს მოსახლეობისა? როგორც სტრაბონი წერს, რომ იბერიაში არის ეს რამდენიმე გვარი და ერთი არის დიდებულების გვარი, რომელიც მართავს იბერიას, და ამ დიდებულებიდან გამოდიან ყველა მართველები. როგორც ჩანს, ასევე იყო უფრო ადრე სტრაბონამდე, ეს არის სამი საუკუნით ადრე იყო ეს ფარნავაზი და ქუჯი. ამ დროსაც მიიჩნევა, როგორც ჩანს, აი ამ ქუჯის პასუხიდან ჩანს, რომ იბერიაში, ანუ ამ საქართველოში მიიჩნეოდა, რომ ერთ სამეფო დინასტიას უნდა ემართა ქვეყანა, და ეს არის, როგორც ჩანს, სწორედ ის მცხეთოსის ძე უფლოსი, და როგორც ჩანს, ეს მცხეთოსის ძე უფლოსი მიიჩნეოდა საერთო ზოგად წინაპრად, რომელიც შთამომავალიც იყო ფარნავაზი და ქუჯის მიაჩნდა, რომ სწორედ აი ამ მცხეთოსის, ანუ ქართლოსის ერთ-ერთი შთამომავალს უნდა დაქვემდებარებოდა მთელი დასავლეთ საქართველო და მათ შორის თვითონაც უნდა დაქვემდებარებოდა. მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ ამ საგანძურით ეგრისში დაქირავებულ მეომრებს ქართლის ცხოვრება ასე მოიხსენიებს: მხედარნი ქართლოსიანნი, მხედარნი ქართლისანი, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს ერის კონსოლიდაციაზე. აზონის დამარცხების შემდეგ ფარნავაზმა კლარჯეთი შემოუერთა თავის სამეფოს და დაბრუნდა მცხეთაში. ასე ჩამოყალიბდა ერთიანი ქართული სახელმწიფო, რომელიც მეფემ საერისთავოებად დაყო. პირველთა შორის მემატიანის მიერ სახელდება ქუჯიერისთავი ეგრისისა.
რომელიც გახდა ბარნავაზის სიძე და საერისთავოდ მიიღო ქვეყანა ყოვლის საქართლისა, ეგრის წყალსა და რიონს შორის. მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც ენობრივი რეფორმა იყო ბარნავაზისა. Ман განავრცო ენა ქართული და არ გაეზრახებოდა ქართლსა შინა სხვა ენა თვინიერ ქართულისა. Картли, ერქვა მთლიანად ამ ქვეყანას, ანუ ეგრისყლიდან მოყოლებული, დღეს ჩვენ მიჩვეული ვართ, რომ უწოდებთ ქართლს გეოგრაფიულ ტერიტორიას ლიხის მთიდან თბილისამდე, მაგრამ ძველი ჩვენ მატიანეებში, აი თუ ნახავთ ჩვენ მატიანეებს, ნახავთ, რომ ქართლი არის ვრცელი ქვეყანა, მთელი ქვეყნის სახელია ქართლი, ეგრისყლიდან ძოლის მთამდე და ჰერეთამდე და ალბანეთამდე, ეს არის ქართლი. Холо ам территориас лехистидан тбилисамде ерква шида картли да ert-erti спаспети мртавда мас спаспети саспаспето иго ану ман ეს როგორც ვთქვი არისო არიზრახებოდა ქართლსა შინა ანუ ამ მთელი საქართველოს სამეფოში ანუ ქართლის სამეფოში სხვა ენა თვინიერ ქართულისა და მან შექმნა წიგნობრობა ქართული Павле Ингороквас танахмат Барнавази Христе шобамде 284-219 წლებში მეფობდა. 284 წელსვე დამყარებულა ქართული წელთაღრიცხვა. აქედან იწყება ქართული ნაციონალური ერა. ეს არის თარიღი იბერიის სახელმწიფო დამოუკიდებლობის გამოცხადებისა და ბარნავაზიანთა დინასტიის დამკვიდრებისა იბერიის სახელმწიფოს ხელისუფლების სათავეში. Ასე რომ ქართველ საერთო ისტორია, საერთო წარსული, ერთიანი მწიგნობრობა და კულტურა აქვს. ჩვენს ქვეყანაში მაცხოვრის პირველი მოციქულის შემოსვლამდე 3-4 საუკუნით ადრე ქართველი ერის ფორმირება, ერთიანი ხალხის ერის სახით ჩამოყალიბება უკვე დასრულებულია. წმინდა მოციქულმა ანდრიამ მხოლოდ ერთ ქართულ ენაზე უქადაგა ჭეშმარიტის ჯული ქართულ სახელმწიფოში მცხოვრებ ქართველ ერს, ერსა მას საზეპუროს.